ვაი, სამი. ერთი სული მაქვს, როდის დაიბადება ჩვენი ბიჭი. ან გოგო. ან გოგო და ბიჭი. ან ბიჭი და გოგო, ერთი სული მაქვს, ველოდები როდის დაიბადება. კაი, ისე კობა, შენ ბიჭი გინდა თუ გოგო უფრო რომელი გინდა? რა მნიშვნელობა აქვს თამუნა, მთავარია მე და მე მსგავსოს. მე ჩემნაირი ლამაზი იყოს ანტიკა და რა მნიშვნელობა აქვს ბიჭი იქნება თუ გოგო, მაგრამ დამემსგავსება კი? რა ვიცი, აი ესაა საკითხი. შემომხედე. ისე ცოტათი ჩვენი მეზობელი გურამი კი გავს შენ. ბატონო? რა გაგურამებ მე შენ? ვაიმე, კობა, რა იყო? ფეხი მომარტყა. რა მოგარტყა ფეხი? რა მომარტყა ბავშვმა? ოი, შიგნიდან? მეც მომარტყა ფეხი. ვაიმე მეც მომარტყა. რა მოგარტყა კობა? რა დაწერა რომ აჭამე მთლიანი გოჭი მომარტყა, ახლა ფეხი, ჩლიქი მომარტყა. ხო გითხარი არა, შემწვარი ბოლომდე შეწვი ნორმალურად. ნუ იგონებ ერთი რაღაცებს. ვაიმე კობა, მშობლიარობის რომ მეშინია რა ვქნა? რა გეშინია? მეშვიდე შვილია, თამუნა რისი გეშინია ვერ გავიგე. მეშვიდე კი, მაგრამ შენ ხელში ხო პირველია. პირველია, მაგრამ ნუ გეშინია. ახლა არის ახალი მეთოდი თურმე, წყალში ამშობიარებენ. დედა რას? წყალში მშობიარებს და ბავშვიც უნებელია, დედასაც არაფერი ტკივა, იცი რა ადვილია. აუ, რაღაცა არ მომწონს ეს წყალში, არ მომწონს, არ რას ლაპარაკობ, თამუნია, რას ლაპარაკობ, რა ჯობია, ბადეს რო ამოუსვამ ასე წყალში და სამკილოიანი ბავშვი რო ამხართლდება ასე ხელში რა ჯობია. რას ლაპარაკობ, თამუნია. დამიჯერე, კარგია, ადვილია წყალში მშობიარობა, თამუნია. სახელი თუ მოგიფიქრებია, რა? სახელი კი. რა დავარქვათ? სახელი მოფიქრებული მაქვს. გააჩნია ახლა თმა როგორ ექნება? თმა რა შუაში? თუ მაგალითად ხუჭუჭა თმები ექნება, ხო? თუ ხუჭუჭა თმები, ასე ხუჭუჭა ასე. მაშინ დავარქვა ვალიკო. ვალიკო? ხო, აი ვალიკო, ვალიკო, ვალიკო. აი ხუჭუჭების გამო ვალიკო, ვალიკო, ვალიკო. ხუჭუჭა თმიანი იქნება ვალიკო. თუ სწორი თმები ექნება თენგო. მაშინ თენგო. აჰა. თუ ხუჭუჭა ვალიკო, ვალიკო, ვალიკო. თენგო. ვალიკო, ვალიკო, თენგო. აი ეს კაი, მაგრამ მელოტი თუ იქნება? ნუ ახლა მელოტი თუ იქნება დავარქვათ მურთაზი რა ვქნათ ახლა. რა ვიცი, აბა. მაგრამ ისე მელოტი რატო უნდა იყოს წესით? აი რატო უნდა იყოს მელოტი? კაი, არ გცხვენია ეხა რას ამბობ? რატო უნდა შენ მელოტი ხარ, დედა შენი მელოტია, მამა შენი მელოტია, შენი რძალიგულო მელოტია, კიდე ბაბუა შენი მელოტია და ახლა ბებია შენი ტალავერს ვერ გაუკეთებ რა. არა, არ დავარქვევ მაშინ არც ერთ მაგენს. ვისაც მე მინდა იმას დავარქვევ, რასაც მინდა იმას დავარქვევ. ბაბუა ჩემის სახელს დავარქვევ თუ ბიჭი იქნება. ამირანს. ამირანს. ამირან. ხო, მაგრამ ვთქვათ გოგოა. მაშინ გოგო თუ იქნება შოთას დავარქვევ მაშინ. კაი რა, კობა რა შოთა. აბა შოთა ბებიას გული დამწყვიტო, თუ რა ვქნა ვერ გავიგე. დავარქვევ შოთას და ესე. შენ ის მითხარი ბავშვი რაში გამზადდება? ეტლში, კობა, ეტლში უნდა ჩავაწვიმო. ეტლში არა მეფის ამალა, კიდე რა ეტლი არა ეს. აკვანი, აი მამა პაპური, ჩვენებური ჯუნ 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 აკვანში. კაი, კობა რა აკვანი, არ გადამრიო აკვანში. რა გინდა აკვანში რას უწუნებ? ბრტყელი თავი აქვთ ხოლმე ბავშვებს. რა ბრტყელი თავი აქვს? ბრტყელებს აკვანი თავს ბავშვებს. ამიტომ ეტლში უნდა გავზარდოთ. და ეტლი რა ღირს? ეტლი ეხა 500, 600, 1000 გაჩნდა. ხო და აკვანი ჯობია. არ ჯობია აკვანი. ჯობია აკვანი დამიჯერე ეტლი. ბრტყელთავიანი შვილი გინდა? და თუ არა უშავს ხანდახან რომ მოვეფერე დავაგვალებთ ასე თავს დავაკვარკვაკავებთ ასე მოფერებით. რა პრობლემაა ვერ გავიგე. ეტლი და 500 ეტლი აი ესედაც იმხელა ფასებია სამშობიაროში შენ ჯერ არ იცი. რა? აი რა არის აბა ერთი დღე რა დღეღამე რა ღირს სამშობიაროში? დღეღამე მე სადაც მინდა იქ ღირს 300 ლარი. რამდენი? ხო, 300 ლარი. შენ ანტალიაში გინდა რომ იმშობიარო? თუ დუბაიში? 300 ლარი არა ის. აბა რა გავაკეთოთ რა? აგერ მშვენიერი კარგი კლინიკა გახსნა იმან ირაკლი კითაძემ. ხო. მშვენიერი კლინიკა გახსნა 1200 ლარს გადაეყიდე თუ გინდა ერთ თვე იმშობიარეს იდი მართლა? ხო, აბა რა და თუ 1000 ლარს დაამატებ. ხო. მაშინ ბავშვსაც გამოგატანენ თურმე. ხო, აბა არა არა ჩვეულებრივ იაფია და ყველაფერია. ხო, კაი. ხო და მიდი დაუძახე ახლა შენ ძმას 6 თვეა გარეთ რო დგას თოფით როდის დაიბადება ბავშვიო. დაუძახე შემოვიდეს. რატო უნდა დაუძახო? იწყება მშობიარობა დაუძახე. არ იწყება, კაცო, შენ მასწავლი ახლა რა. შენ მასწავლი ახლა რაც ხა იწყება მე. გეუბნები, არ იწყება მეთქი, რას მასწავლი? არ იწყება. იწყება და დაუძახე იმ შენ. არ იწყება მეთქი, რას მასწავლი? მშობიარობა არ იწყება ჯერ. ხო, მაგრამ კომედი შოუ იწყება, კომედი შოუ. ვაიმე! წამო ჩართო ტელევიზორი მაშინ და ვიყუროთ, კობა, წამოდი. მოგესალმებით უფასო მოსწავლეებო, მასწავლებლებო და რა თქმა უნდა პედაგოგებო, გილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. როგორც მოგეხსენება და ხედავთ, აგერ ჩვენს სკოლაში ჩატარდა სარემონტო სამუშაოები. საკლასო ოთახები უკვე გამოეყო ერთმანეთს და მერვე მესხე კლასელ ბავშვებს ჩაუტარდებათ სხვადასხვა საკლასო ოთახებში უკვე გაკვეთილები. ასევე გადაიტიხრა ბიჭებისა და გოგონების ტუალეტები. შუაში ტიხარია და გამოყოფილია უკვე. რა თქმა უნდა, მისასალმებელი ამბავია ეს ყველაფერი. ასევე კიდე სპორტული დარბაზი გარემონტდა და რა თქმა უნდა, რაც ყველაზე სასიხარულო ამბავი არის, ქიმიის მასწავლებელმა კბილები ჩაიცვა. კი ბატონო. ჩვენი სკოლა, ჩვენი დიდი ვასო ფხაკაძის სახელობის სკოლა ახალ სასწავლო წელს იწყებს. ნუ როგორც მოგეხსენებათ, მანამდე ჩვენი სკოლა აკაკი წერეთლის სახელობის იყო, თუმცა თვითონ ვასომ მოითხოვა და მოინდომა ასე, რომ მისი სახელობის ყოფილიყო და თვით ვასო მოგილოცავს ეხა ახალ სასწავლო წელს. აი მორდანი. მოგესალმებით ჩემო სკოლის ძვირფასო ელექტორატო. სწავლა ცოდნის დედააო, ნათქვამია. და აი დაიწყო ახალი სასწავლო წელი. ჩვენი გულები სიხარულით და სიყვარულით არის აღვსილი. ჯერ კიდევ მობი დიკი, ფრანსუა ვიიონი და დეგოლი ამბობდნენ, რომ სწავლა არის ჟანგბადიო, ანუ O2. სწავლის გარეშე სიცოცხლე დედამიწაზე წარმოუდგენელია. გილოცავთ და მრავალს დაესწარეთ. დიდი მადლობა ვასიკოს, დიდი მადლობა ვასიკოს. მინდა მოგახსენოთ, რომ ვასო სკოლის დამთავრების შემდეგ აპირებს თავისივე სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელებას და ეს სასიხარულო ამბავია, წარმატებები უსურვებთ ვასიკოს. კი ბატონო. არის კიდევ ერთი სიახლე განათლების სისტემაში. აწი სახელმძღვანელოები და წიგნები გაიყიდება უკვე აფთიაქებში. ოღონდ შეცვლილი სახელწოდებებით, წიგნები იქნება შემდეგი სახელწოდებით, მაგალითად, მე ციტრამონი ილიკო და ილარიონი. კი ბატონო. ფსიქოტროპულები ვეფხისტყაოსანში. კი ბატონო. დანიელ ჭონქაძის ნოშპის ციხე. ალკოჰოლმა რა ხმნა? და რა თქმა უნდა ლადო ასადიანის ლირიკა. კი ბატონო. ახლა კი ახალი სასწავლო წლის დაწყებას მოგილოცავს ჩვენი სკოლის ყველა დროის საუკეთესო მოსწავლე ფრიადა. ხოვთ ფრიადა. გაისალმე. ჯაროა ბრატში მე უცებ რა ორი სიტყვით და უცებ აქვე მოვიწყიბები რა, რა მინდა ეხლა რომ ეს ახალი დვიჟენია, რაშიც ერთად ჩავერთეთ, ახალი სასწავლო წელი ეს რაც დაიწყო, ყველას მოგილოცოთ პირველ რიგში, რომ რაღაც ახალი იწყება, ახალი ბრძოლა, ხო ხვდები, ახალი რაღაც შეტევა და მინდა რომ გისურვოთ, რომ ბოლომდე მიხვიდეთ და ბოლომდე თქვენი გააკეთოთ რა. ეს განსაკუთრებით პირველ კლასელებს მინდა რომ მოგეფეროთ და გეტყვით რა, მე ხო უფროსი ვარ და შემიძლია რომ უთხრა. მოიხოდეთ, მოიწყიბეთ მამა და შეუტიეთ ახალ სასწავლო წელს. თქვენთან იქნებიან უფროსკლასელები, პედაგოგები, გვერდით არიან ყველა და ერთად შეუტიოთ რა. რა გითხრათ, მოკლედ, რა ვიცი, სწავლა სინათლეა, უსწავლელობა სიბნელე, ძმაო, ხო ასე? ასე შორიგზა მოიარეთ და არ დაიღალოთ. იქ რაღაც ისწავლო, იქ რაღაც, იქ ის, იქ ეს და მოკლედ რა, მეც ერთი ლექსით უცებ ესე და ეგრევე გავდივარ. ზარებით ზანზალაკებით მოვდივარ მოვიჩქარები, გამიღეთ სკოლის კარები, გამიღეთ ცოდნის კარები. ხვდები ძმაო? ხვდები ხო? ხო. აბა თქვენ იცით, დაშე უკვე ყველაფერი გასაგებია. ახლა კი ახალი სასწავლო წლის დადგომას მოგილოცავს ჩვენი ფიზიკის მასწავლებელი ქალბატონი ცარო სულუაშვილი. მოგესალმებით ბავშვებო, მე აქ მომიყვანა თქვენმა დიდმა სიყვარულმა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვიყავი, ძლივს ავდექი, ლოგინ მომისმინე შვილო, მეორედ კი აღარ ვიტყვი ამას. გილოცავთ ბავშვებო სწავლის დაწყებას, რა ვიცი, თქვენ გენაცვალოთ ცარო მასწავლებელი, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, ინსვლას, წარმატებებს. ვიყო ძლიერად მოусმინე მეთქი. ვიყო ძლიერად ბავშვებო და ესე სიყვარულით რა არის ბიჭო? რა არის ეს ბიჭო? ცარო ვარ თუ ვინა ვარ ბიჭო? რაც შეეხება, მე მინდა მივესალმო ასევე მეოთხე ა კლასს, ჩემს სადამრიგებლო კლასს. ბავშვებო, ჩვენ მე-11 კლასამდე ვიქნებით ერთად და განუყრელად. რაც შეეხება მშობლებს. ჩემო კარგებო, ეს ყვავილები ძალიან კარგია, მაგრამ ისინი ჭკნებიან. ხოლო რაც შეეხება აი ამ ოქროს საყურეებს და ბეჭდებს, გადაეცემა ესენი თაობიდან თაობას დაუჭკნობლად. ესენი არ ჭკნებიან. და სამარადისოდ დარჩებიან ჩემთან სახლში. რა ვიცი, სულ ეს მინდოდა რომ მეთქვა. კარგად იყავით. კიდევ ერთხელ მოგილდე და გამარჯვება. ბატონო, ჩვენ ერთი სიურპრიზი გვაქვს თქვენთვის. ჩვენი სკოლა დღეს ერთადერთია მრავალ სკოლათაგან, რომელსაც აქვს პატივი, რომ სასწავლო წელი მიულოცოს თავად განათლების მინისტრმა. გთხოვთ მივესალმოთ ბატონო მინისტრო. მივესალმოთ. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. გილოცავთ ამ ლამაზ დღეს, სასწავლო წლის დაწყებას. გისურვებთ წარმატებებს სულ ყველას. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სამინისტრო დაუღალავად შრომობს და დაუღალავად ფიქრობს თქვენზე. ჩვენ ბევრი პროექტი განვახორციელეთ. მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ თქვენ იყოთ კარგად და გახდეთ წარმატებული ადამიანები. ამასთანავე მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი პატარა სიურპრიზი იმისთვის, რომ ეს სასწავლო წელი მხიარულად დაიწყოს. ასე რომ გთავაზობთ 156 საშუალო სკოლის დამლაგებლის პაროდიას. რატო დაანაგვიანე? რატო დაანაგვიანე? გამოგავ ახლა მე? რა არის კაცია ფეხები? მადლობ, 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 მადლობ. დიდი მადლობა. კარგად იყავით. დიდი მადლობა. ახლა კი ახალ სასწავლო წელს მოგვილოცავს ჩვენი სკოლის დირექტორი ბატონო ნიკოლოზ არაბიძე და სასწავლო ნაწილი აღმზრდელობით დარგში ტრიფონ ბიჭიკაშვილი. თუ შეიძლება. განათლებიდან მოვდივარ. მთელი ღამე განათლების სამინისტროში გავატენებ რეფორმაზე დაგვაყარეს. მთელი ღამე. მთელი ღამე. მე მინდა ყველას მოგილოცოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება. ყველას იმ უამრავ რეფორმას შორის, რომელიც გატარდა, მე კიდევ ერთი სიახლის შესახებ მინდა რომ გამცნოთ. ჩვენ სკოლაში ვინც შარშან სწავლობდა მერვე კლასში, წელს იქნება მეცხრეში. ვინც მეცხრეში იყო მეათეში, მეშვიდე მერვეში და ასე შესაბამისად მესამე კლასს რა მოვახდენთ? რა გავაკეთე? მესამე ვერ გადავყავს მეოთხეში. აგრეთვე მე ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სკოლის სექსოლოგიის ახალი მასწავლებელი. ეგა აფშილავად გთხოვთ. მოგესალმებით ბავშვებო. პირველ რიგში მე მინდა მოგილოცოთ სასწავლო წლის დაწყება. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს საგანი სექსოლოგია ამ სკოლაში დაინიშნა და ჩვენ ძალიან საინტერესო გაკვეთილები გვექნება და წარმატებებს ვისურვებთ. დიდი მადლობა. მე ერთი წუთით მე მინდა გითხრათ, რომ ეკა მასწავლებელს პირველი სამ გაკვეთილზე სამი დღე არ იქნება. იმიტომ რომ ტესტები რა, ჩემთან აქვს სასაბარიბელი ტესტირება. ჩემიდან იწყებს. ნუ მე მგონი ყველაფერი გასაგებია ყველასთვის. შეკითხვა ხო არ აქვს ვინმეს? მე მაქვს. დიახ? მაქვს მას. მოდი ბიჭო, მოდი. ბრძანეთ. მე მაინტერესებს რამდენად გაძლიერებული იქნება უცხოენების შესწავლა და საშუალება გვექნება თუ არა იმის, რომ ჩვენ ქვეყნის გარეთ გავიდეთ, სხვა ქვეყანაში ჩავიდეთ და იქაურ მოსწავლეებს გაუძლიერებთ ჩვენი ცოდნა, ჩვენ და იმათ თუ ექნებათ საშუალება რომ ჩამოვიდნენ ჩვენთან თავიანთი ცოდნა გაგვიზიაროთ, გვექნება ეს ყოველივე თუ არა? დიდი მადლობა თქვენი სიტყვებისთვის. ყოჩა. დიდი მადლობა եմ მოსწავლეს, რომ ასეთი ამომწურავად დასვა კითხვა და მეც როგორც დირექტორი შევეცდები ამომწურავად გაგცეთ პასუხი. დიდი მადლობა. მინდა კიდევ ერთი სიახლის შესახებ გავუცხოთ ჩვენ სკოლაში ამ წლიდან იმოქმედებს რობოტი მანდატურები. ხო, წარმოადგინოთ ნიმუში. უამრავ ფუნქციასთან ერთად, ნუ მაგალითად ერთი ფუნქცია შეიძლება ბიჭი სიგარეტს ნუ ეწევი, ბიჭი სიგარეტს ნუ ეწევი. გოგონა ნუ დარბი ხარ გაუფლიანდები. გოგონა ნუ დარბი ხარ 2 2 2 2 ერთად უდგახართ, ხუთი კაცი უკვე ბირჟა აქვს. აგრეთვე ჩვენი რობოტი მანდატური აღჭურვილია სხვა სისტემით, მაგალითად სკოლის შემოვლის სისტემით. ბოდიში, შემეშალა ერთი. დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება და სიმბოლურად წლევანდელ წელს დავრეკოთ პირველი ზარი. ხავში რომ იყავდი გუშინ რა არ არის გაიღუნა. მჟავია მომიყვანე სასწავლო. მჟავია მჟავია. მოდი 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 მოდი. მჟავია. ზარი უნდა დავრეკოთ. შეტყივა თავი, კაი ცუდო ვარ რა. ბიჭო! თავი რო გასაგებია. აუ შაშა რო დავრეკე ბოლო ზარზე ჯერ არ მოჩენია ნახე. 10 წელი მე ვრეკავდი. მჟავია. ატესტატს არ გაღირის, ისო. ხო, კაი. დაანგრია გასულ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა კი ყველას ვთხოვთ გადავინაცვლოთ საკლასო ოთახებში. შეუდგეთ სწავლას. და ჩვენ განათლებაში. განათლებაში. ჩვენ განათლებაში ვიდივართ. გადავინაცვლოთ სასწავლო. შედით სკოლაში. წავიდით სკოლაში. სად არის რობოტი კაცო? რობოტი მანდატური სად არის? შედით კლასში. კლასში შედეთ, შედეთ კლასში, კლასში შედეთ. აი! კლასში, კლასში შედეთ, შედეთ კლასში, აი! შედეთ კლასში, კლასში შედეთ. აი! ასე კლასში შედეთ. დირექტორი აი დირექტორი კლასში. ისა მანუჩარ, რა მაინტერესებს ახლა, რა მინდა რომ გკითხო. ეს ძროხა შენ არ გყავს მსხვილფეხა და წვრილფეხა რქოსანი პირუტყვი და ეს ძვინი რა გინდა რო დგამ ამხელა ზვინს მაინც გასაგები არ არის ჩემთვის. რას მინდა? ჩემი ბიჭი რო ჩამოვა უფროსი, ხო? იმას იმდენი ჭამა უნდა მოგაჭამს ბარგას და რა ვიცი მაინც იყოს ჩალა იქნება მოგვიდეს. გემოვნება სულ ქონდა შენ ბიჭ, თივაზე გიждდება. შენ ბიჭი რა შვება ისე ამერიკაში რო იყო? რა ჩემი ამერიკაში ჩემი მაგათებს ამეც. ჩემი ბიჭი ამერიკაშია ის მოიგო, რა ქვია, ბრინკარტა. რა მოიგო? ბრინკარტა, ბრინკარტა სპეციალური. ბრიგადა თუ სიმკარტა? სიმკარტა სხვა არის, ბრინკარტა სპეციალური და გადაუღიათ იქ კინო კინოთეატრში. კინოთეატრში, ხო, გადაუღიათ და მე არ მჯეროდა და სპეციალურად შევედი, ინტერნატში კომპიუტერულ ტექნოლოგიას შევედი ინტერნატში და ბოლოში ასე ფილმის ბოლოს ის რო ამოდის ტიტრები. ტიტრები რო ამოდის, გავხედე ამ ტიტრებში არ წერია ჩემი ბიჭი ამაყი გავხდი 1 2. აი რა კაცო, გაგია. აი თუ რა ცხელს აკეთებს მაშინ ტყუილად და რა სცემ დამაღალე თავზე მაგრამ ისა მანუჩარ და მომისმინე რა მინდა რომ გითხრა, მე რო არ მოგხმარებოდი ერთი რას აპირებდი მარტო რანაირად დადგამდი ამ ზვის ძალიან მაინტერესებს. რა ცნობია ჩემ ძმის შვილი წამეყვე გუშინ წამეყვე მომეხმარეთ ხო უთხარი ჩემ ძმის შვილს და საგახა საგაშმა ხუთზე არ მიახე საცაცი არ არ აბა ხაღაზმა ფერგები რა უნდა კაცო მომეხმარეთ ხო ორ საათი მომეხმარე გაიქცა მერე. დედა! აა უკვე რა ყოფილა? სად ხარ კაცო სად ხარ? აი უკვე ეხლა აი ქრამას თავში. სად ხარ სად იყავ კაცო ამ დღეს ამ გეძებ გადავიდე წადა ხარ. წყალი მინდა. წყალი კი არა ჩალას მოჭამ წალი საჭმელი ჭამ ეს უთხარი კაცო. ფეხი მომეღუნა. წყალი მინდა. წადი წადი საჭმელი ჭამ კაცო. დედა! დედა ვინ არის ეს კაცო? ადამიანები პირდაპირ. გაუმარჯოს ძმა. გამარჯობა. გამარჯობა. მალე ამთავრებ ძმა? ბატონო? მალე ამთავრებთ ამას? ბანკეტი გაქვს დღეს თუ რა უნდა წეიღო თუ რა რა ხდება? ქირავმა მინდა რა. ისი? აი ამისი რა, ერთი ორი საათით რა შევალ რა. მე იცი ეს თივის ფულს გადავიხდი ძმაო, რამდენი უნდა მითხრა და გადავიხდი. რა ფული რა ღირს? რატო? რა გინდა ტურისტი ხარ თუ რა გინდა კაცო? შესვლა მინდა, ქირაობა მინდა რა. ქირაობა მინდა. აა ეს გოგოს ერთად ეხლა რა ბევრი უნდა კი კი. არ მინდა ჩემი რა. ა? არ მინდა შენი ფული კაცო არ მინდა დატკეპლით თივას კარგად ჭამს ძროხას სხვათა შორის. ხო. არ მინდა არა არ მინდა შენი ფული. პროსტინა არ გინდა პროსტინა ზედარი. პროსტინა გამოგიდა კიდე. შენ ნახევარ საათში მოვა და ხო იქნება მზად? კი. კი, ნახევარ საათში. კი, დუშკაბინა კიდე აქ მოგიწყოთ აქ. აი აი. დუშკაბინა წლის გადასავალი საშუალება რა. მომისმინე ეხლა. ლეღვის მურაბა გვაქვს, ჩირი გვაქვს. ეხლა ტყეში გავიაროთ, კენკრა ავიღოთ და სადილიც გვექნება. კაი, წავ. მადლობა. აი აი. ეს არის ჩემო მანუჩარ, ხედავ თანამედროვე ახალგაზრდულ პლიადას აღარ უნდა გენაცვალე ის მუშაობა და შრომა და ეს და ეს. ჩემმა გოგომ გენაცვალე რო უთხარი მომეხმარე მამა თქვა ფიწალი ბარი თოხი არ უნდა. ის ქალაქი ურჩევნიათ ქალაქში ყოფნა და მასე არიან ურჩევნიათ ხო? შენ გოგოც რა ურჩევნია იცი ასე დადგეს ღამე და ასე. ეს ურჩევნია შენ გოგოც ხო? მეტი არაფერი არ იცი მაგრამ დადგე მასე ღამე რა იყო და ასე. სხვათა შორის ჩემი გოგომ განმიცხადა რომ იქ მუშაობს. სკრიპტის ის არის, რა ქვია? სკრიპტის სპეციალური განყოფილებაა. სკრიპტის კლუბი? ხო და იქ არის მთავარი სპეციალისტი. კაია, მთავარი სპეციალისტია, კი, სერიოზულად ვარ, რომ მამაო, ხელფასია ყოველდღიური. სერიოზულად იგრევ, კი? გამარჯობათ, ყველაზე კაცებო, ყველაზე კეთილებო, ყველაზე კარგებო. მოგესალმებით, გამარჯობა. მობრძანდით, მობრძანებული ვარ. მე თქვენთან თხოვნა მაქვს. კონკრეტული თხოვნა მაქვს მე თქვენთან. იქნებ რა ხდება? ეხლა ჩვენ ჩამოვედით ჯემალი პაპასთან. ჯემალი პაპასთან ჩამოვედით და გვინდა რომ მოვეხმაროთ ეს ცელები დავიჭირეთ ხეში და დავიწყეთ ეს გაუს ბევრს, მაგრამ ჩემმა ცელმა რაღაც დაუსლოუმ, ანუ დაუსლო, ანუ ვეღარ თიბავდით, ვეღარ ჭერიდა თვითონ ბალახს, ბევრი იყო ბალახი იყო და იცი მოგვინდა რომ მოსულიყავი ჩვენ და მე თქვა რომ იქნებ სალესი მათხოვთ რომ გავლესო ცელი, რომ უფრო დრაივში რომ იმას გავჭრა, წავაქციო ბალახი. ადამიანი რო არის დალაგებული ეხა თავიდან ბოლომდე, იმ დამთავრებულია. შენ გვიან დაიწყე ლაპარაკი? აბა სალესის ქვის მეწვია, მოდი ალო კაცო. სალესი გაქვთ თვითონ მათხოვოთ რომ მე წავიდე და სალესი მაქვს, ხო, აგე წევი მიეცი ეს, სად არის აგე? სად არის? აგე ეს არის ის, ასა ვიყუდებული ის. იმაზე გალესა, ხო? ამით გავლესო? გალეს ბაღაზე დააყენებ ასე და გავს, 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 ეგ არის. ეს უნდა დავდო და ეს წრიას დაიწყებს მიუშვირო თუ მე თვითონ უნდა გავლესო? დადი კაცო, აი იმარ იცი, ჯემალი იცი ცელი ხო არა დადი კაცო, დადი! ვინ არის ეს? ისე რა მაინტერესებდა ჩემო მანჩურა მინდოდა მეკითხა შენთვის. ის სიმიდი რო ამერიკანული სიმიდი როა ეს სპეციალური გენიალური გამოფიცებული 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 ხო? გენიალურ მოდიფიკაცია. იგერია. ხო, სპეციალურ თუ ივარგა შენთან და როგორი ახლა არა, სუდი. ახლა მოვიდა მოსავალი ერთი ნახევარი გავყიდე, ნახევარი და ნახევარი კი მაქვს გაღე ჯიბეში. აა, ნახევარი დამჩაღე ოჯახს ვაჭმევ რა გვქნა მეტი. სერიოზული მოსავალი აგიგია მართალი გითხრა. არა, ახლა სუდი ახლა. ეს რა ქვია, იცით ჯოხას კიდიანო და თავში გავარტყი, თავში კიდე. ხო. ძროხას კიდიანო გავიგე ზევი და ასლა მინდა ნახვა მინდა წამოხვალ დღე შენ მაინტერესო ამირანას ძროხაზე ამბობ შენ? ამირანას ქოსანი პირუტყვი. იქ რო არ ვიაროთ ახლა ასე შორს შედი ამაღამ ინტერნეტში. ხო. კომპიუტერულ ტექნოლოგიებში Facebook-ზე ექნება თავისი ძროხის სურათები, ყოფილა ატვირთული. Facebook-ზე და ნახავ, ყველანაირი ფოტოა გადაღებული და თუ Facebook-ზე არ ქონდეს სურათი, შედი საქონელი ჯი. ნახავ და იქ არის ყველანაირი სურათი ზემიდან გადაღებული, ქვევიდან, იქედან. არ ვიცი ახლა რა არ ვიცი. არ ვიცი, შვილმა იცის მაგე ჩამოვა, მეტყვი მაგელი არ ვიცი ახლა. ზუსტად. ჩემი ძროხაა ხო გონია ხო? კი, შენი ძროხა. სტაბილა! სტაბილა ძროხა გადაამიღე, ღავა წყალი მიაგდა. თაბილა ძროხა გადაამithქვა. თაბილა! გადაამი ძროხა! ო, არ უნდა ისა მანუჩარ ერთი ღერი თუ შეიძლება თუთუნის მაგვარი თუ გაქვთ რამე ჯიბეში რომ ხო გამიხურე საქმე რა ეს ციგარეტი იყიდე კაცო ა. არ გადამუღო ეხლა იქით მოვიდე. რა შვებ კაცო იქით მოვიდე არ გადამუღო. არა კაცო ის რო გადავაგდე მე ჰაერის ნაკადმა ჩააქრო თვითონ. ჰაერი. რა ეს კაცო. რა არის საიდან წავედა ბოლი? ე ვაიმე! ვაიმე! არ გამია! არ გამია! ვაიმე! არ გამია და ვაიმე! დედა! აი კაცი ვაიმე! აი ვაიმე! აი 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 ვაიმე საკუთარ სახლს არ ჯობია არაფერი რა, რა ბარაა კაცო გენადი. გენადი! მოვდივარ. რა ხდება აქ კაცო? ეს რა? ეს რა არის კაცო? სახლი ხო დაალაგე კაცო, რო წამოხვედი? დავალაგე, შენ თავს ვიცომა. რა არის ეს, რა უმედურებაა, რა ხდება აქ? ხო არ გაგვძარცვეს? მე მგონი გაგვძარცვეს. რაღა მე მგონი გაგვძარცვეს და ეგ არის კაცო, ვერ გავიგე რანაირად, კაცო გავგიჟდები. დედა გავგიჟდები ახლა რანაირად მოხდა ეს კაცო? კარები დაკეტილი ხო იყო? დედა გადავირევი რა არის ახლა წაღებული რა გავიგო რა მოხდა დედა გავგიჟდები აქ აივანზეც დედა გადავირევი კაცო რანაირად მოხდა ჩემი ცოდვით წავწერ რანაირად ერთი გითხარი ეს კარები არ იყო ჩაკეტილი იყო ჩავკეტე ეს? კარები დავკეტე. დედა გავგიჟდები. ფანჯრიდან ვითომ? რა ფანჯრიდან კაცო ჩაკეტ აქეთ გიცოსებია ფანჯარასთან რანაირად კაცო ონკანი დავშაღი ერთადერთი წნევას გამოყვა ქურდი თუ რანაირად მოხდა ეს კაცო. დედა გავგიჟდები კაცო ვერ გავიგე შტეფსელი და ვერ შემოძნებოდა და რანაირად მოხდა კაცო. დედა რა არის წაღებული? პოლიციას დაურეკავ ახლა, აბა რა ვქნა? ვის დაურეკავ შენ ხო არ გაგიჟდი ბიჭო ვის დაურეკავ შენ ხო არ გაგიჟდი? მილიცია მინდა აქ მილიციამ რომ მინახო ტყვია წამალი და ის ავტომატი. სად მიდიხარ მერე? მე კი ვიცი სადაც მიდივარ მაგრამ შენ სადღა მიდიხარ? დედა გავგიჟდები რა უნდა ვქნა? ნახე ერთი რა არის წაღებული. ოქროულობა არის ადგილზე? ოქროულობა თან მქონდა კაცო, აღარც ვიცი. კი, კაცი, აგერ ოქროულობა წამოვიღე ეს. კი, აგერ მაქვს ეს, წამოვიღე კაი, კიდე კაი. ბეჭდები? ბეჭდები ერთი აქა მაქვს, ერთიც ერთი მიკეთია, მეორე ეს შენი ისა ნაჩუქერი თან წამღებული მქონდა კაცო. კიდე კაი, წამოღებული რო ქონდა. ტელევიზორი არ იყოს წაღებული, ნახე. ტელევიზორი თან მქონდა წამოღებული, კაცო, ნახე. გახსენი ეს? ნუ არის თან წამოღებული, კაცო, რა მოგივიდა, გახსენი ნორმალურად. დედა გავგიჟდები, კაცო, არ ვიცი, ხო, არის წამოღებული. დედა გავგიჟდები, კაცო, აღარ ვიცი რა ვქნა ჯანდაბას, ვაიმე! რა ხდება? დოდოს ნაჩუქარი კალაშნიკოვის სერვიზი აღარ არის, კაცო. დედა გავგიჟდები, კაცო, კიდე რა არ არის? ვაიმე დედა! რა ხდება? ბრილიანტის. რა ბრილიანტი? ბრილიანტის მწვანე აღარ დევს. რა ბრილიანტი? ზელიონკა რა მოგივიდა შენ კიდე? რა ქონდა დადებული აღარ არის დედა, აქეთ ხო არის ნეტა ყველაფერი. ფრანგული ის იყო ბრილიანტის მწვანე ესეთი კარგი. დედა მოდი აქეთ, მოდი. ზელიონკა კი არა, დუშკაბინა აღარ არის. რა დუშკაბინა აღარ არის? დუშკაბინა აღარ არის, წაღებულია. დუშკაბინა არ ჩავდე ლომბარდში? დებილია ეს. მანჩესტერის ერთიანზე არ ჩავაგდე ლომბარდში დუშკაბინა? ის ჩადე, რა ხდება ამ სახლში? დედა გავგიჟდები კაცო, აღარ მე ვიცი ეს ვისი გაკეთებულიც არის. ეს უცხოს ამბავი არის, აქ არის შინაურის ყელი. შინაურის გაკეთებული, აბა ამერიკიდან არავინ არ ჩამოვიდოდა აქ და არ გაგვიტავდა ამ სახლს. პრინციპში გრინ ქარდა თუ აქ შეიძლება კი ჩამოვიდა ამერიკიდან. დედა გავგიჟდები, აღარ ვიცი რა ვქნა. დედა გავგიჟდები კაცო, რა ვაიმე აღარ ვიცი კაცო, რა გავაკეთო ეს. აქ თუ არის დედა? ჩემი 200 დოლარიც გაუყოლებიათ ხელს რა. აი ფულს არ დავეძებ, მე მოგცემ მაგ 200 დოლარს. დედა. რა მინდა კაცო, შენ კი მომცემ იმ 200 დოლარს, მაგრამ თუ 700 დოლარს, მაგრამ რა 700 კაცო, 200 ახლა არ თქვი? ხო, რა ვიცი, ვაზროვნებ, რას ვიძახი? 700, 1000 თუ რავი, 1500. დედა, კიდევ კაი მე არ ვიყავი. რა დროს არ ვიყავი სახლში? გაჩერდი ერთი კაცო რა, გაჩერდი. შენ კიდე დაუთოვება გინდა შეუბედრო რას გამხარ ისედაც. დედა, დედა. გავგიჟდები. ის დეგენერატიზაური სად არის რო დავაჩი ისა მივეცი გასაღები კაცო და უღალაულეს სახლს ხო რა უთხარი მე? დეგენერატი დებილი ეგ. მოეთრეს ეხლა და მოამექცნას აქ რა მოხდა? დედა გავგიჟდები კაცო, რა არის დაკარგული კიდევ ნახო ერთი. სად ბრძანდება ერთი? დეგენერატი ე. რად გაიგებ რა არის კიდე კაცო? რა მოეთრა? სად ბრძანდები ერთი გელაცვალე შენს რა როდის შეგაბარე ეს სახლი? რათ არის კარები ღია რა, პარაშვიდია თუ რა არის? უყურე ეხლა ამას. პანაშვიდი გექნება ცოტა ხანში შენ. თუ მძაფრი ქურდობაა, თუ რა არის ვერ გავიგე. არა, ინვესტიციები ჩადეს ჩვენ ბინაში. რა გუდული ხარ, გული? შენ გელაცვალე რო ჩაგაბარე ეს გასაღები. არა, რა მაქვს ნერვები კაცო. სად იყავი, სად ერთი ამიხსენი? რა გასაღები ჩამაბარე კაცო რა? სად იყავით ხო გელაცვალე ეს რომ მოხდა აქ, სად ბრძანდებოდი მითხარი? სად ვიყავი, აქ არ ვიყავი კაცო, გუშინ ჩემი ტალაკურსელი ვნახე ამოვედით, ბაბალეკა და ჩაპანი ვერ და დაყიდე ზეწრებზე ამოვედი კაცო, რა რა ზეწრებზე ამოხვედი? რაღაცა ზეწრების თვილა მოვეწავედი მერე ისევ კაცო. დედა გავგიჟდები აღარ რა არის, რანაირად არის კაცო გაღებული. რა არის იმას აქ რა ვიცი. რანაირად არის და გაღებულია. ატბეჩკა ნახმარი უეჭველი რა. რა არის? ატბეჩკა. რა ატბეჩკა, რას მოდიალობ ბიჭო? აქ ის მქონდა, რა ქვია, აქეთ ანგლისკის ზამოკი როგორ გააღეს, მათ თუ დვაინოი ატბეჩკა არ იხმარე, შანსი არ არის, ელექტრონული ატბეჩკაა დადებული და ამოცნობილია კოდი და აქ კიდე რა თუნდოდა ამის მომტვრევა. დაგედო ბრიტვა გადატახე შუაში, შეაგდე მართული გამოვიდა და გაიღება, რატომ იმტვრევდო საკეთს? დეგენერატი ოხერი ვიღაცა. ო რა. მაგაზე მეშლება ნერვები ცალკე. დაწყნარდი შენა ჯული დაწყნარდი. მე ჩავაყენებ საქმის კურსში ხალხსა და ტელეფონთან იყავი კონტაქტზე რომ ჩავსვამ კატასა რო გავალ დავრეკავ ეგრევე საჭი და ეგრევე დაგირეკავე შენ რა ვაზვაზზე იცოდე. მაითა ჩავსვა კარტაი? ეს ვერ არის ცოტა. ვინ დამირეკავს რას ვაზვრაზზე? ვისა და ვეტყვი ვისაც საჭიროა ვეტყვი. ვის იცნობ, ვის ვეტყვი და ლაფეტის ანზორას ვეტყვი. კობაინის ვიქტორასა და კლარნეტის ალიკასა და აი ნახავ მერე ჩემ. ვინ ჩემი ფეხებია? პლანეტის ალიგა ბიჭო, შენ ხო არ შენი ფეხები კი არა, ეგაა სოფლის სიამაყე და ეგ მეშვება მეშვება სიტუაციებს საერთოდ სოფელში. ხო და ან ის პლანეტის ის ალიგა მოიტანს თუ ვინცა თქვი. იმას რაც აღებულია, აქ და შენ მოიტან ახ გაიგე? შენ ხო არ გაჟრიელებს კეტერე, მე ვაჟრიელ, არც კი და დაგიდავე სახლი რა დღეში დაგვხვდა? მე ხო ამბობ, მე ხო ამაბრალებ ეხლა სახლის გაკუთვასა. მე არავის არ ვაბრალებ, რატო ჩაიში შენი დექი და რატო ჩაი რატო ჩაიში ჩემი დგა? მოსათხოვი მოითხოვება და მოიტანება. პიზეო გაკერია 24 საათის განმავლობაში რა დოდო დუმაშაშვილი, დოდო დუმაშაშვილიო. აი ეგ მაგ დოდო დუმაშაშვილმა წაიღო ჩემი სახლი ზუსტად. რას მოდიან, რა შუაშია დოდო დუმაშაშვილი? დოდო დუმაშაშვილმა გაგაკუთა და გაგზავნა და სად არის დოდო დუმაშაშვილი? სად არის? მოსკოვშია დოდო, რა შუაშია დოდო? მოსკოვში წაიღო, თურქეთში ვერ გადაიტანა და გასაყიდათა რა, მოსკოვში წაიღო. და აგრიფე სახლში გრძელი ნომერი დაურეკე ჩამოვიდა. აი და გაწყნარდით. აგრიფე სახლში ჩამოვიდა და გეუბნები. ვერ არის ეხლა მე რომ მობრალებ რაღაცები და მე არ გამიკეთებია ახლა ჩხუბით არაფერი არ დალტადე შენ ხომ მიდგე ხარ აქ დებილი აბუატივით დამიდექი მოძივით. გადი კაცო არ გაიკითხე აი რა დალტადი. ან ულმაში იკითხე ან და არა ან ვიღაცა შეაწუხე ან ბოლო-ბოლო სიგარეტი მაინც მოწიე შენ ჩემისა რა იყო რა. დამინახა რომ ნერვიულობ. აღარა მაქვს ნერვები დედა. ბიჭო, რა არა და კაი ამბავი რა, ჯული რა არის, რას დაატარებ ამ ტელევიზორს აქეთ? დედა აღარ შემიძლია კაცო. მე იმაზე მწყდება გული კაცო. კიტოვანის ნაჩუქარი ვაიანი ბუშლატას ვერ ვხედავ და შეიძლება ეგეც გააყოლეს ხელს. მითხარი მაჩუქე მეთქი? ო, შენ ოღონდ იჩუქე რამე. რო გექაჩება ეგ შუშა მანდები თავზე. მითხარი თუ არა? კაცო მე ის მიგვირს დანაჩანგლის და ჭურჭლის მოპარვა აღარ გამიგია რა უბედურობაა კაცო რა არის ეს? რა არის ადანა მითხარი ერთი კიდევ კაი სასპინო და გამოვაყელე ერთი ორი ჯანგალი თორე ვითი უნდა მეჭამა სასპინელი არ ვიცი. ყოფილიყავი აქ მიუჩენდი მაგ დანაჩანგალს ადგილს. ბიჭო, რა მაინტერესებს ეხლა იცი? ეს უეჭველი გაღებულია, თორე ეს რო გატეხილი ყოფილიყო, ხო გავიგებდი ხმას, არა გატეხვის. რა ხმას გაიგებდი, რა ხმას გაიგებდი, კასპში თუ ეგდე და ღვინოს ხეთქავდი, რა ხმას გაიგებდი? კასპი რა ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო არ არის, აქ არ არის, მე გავიგე. ავტობანი ახლა დაახლოვა გზა ავტობანმა გავიგებდი იმ საათში ხმას. გაზღვევი. ვერ ახარ შენ შენ მატო სასედავი. შენ ხო ხარ რა, მოხუცილი. აა, ბიჭო გაგიჟდება თამრიკოი რო გაიგებს, ალბათ დაარტყავს წნევა, არ ვიცი რა მოუვა. რა შვება თამრიკო ისე რა. რას უნდა შვებოდეს რა რაღაც. არ იცის ხო ჩვენი ამბავი. საიდან უნდა იცოდეს მოიკაზეა ბიჭო, რას გაიგებდა თამრიკო. უნდა მოსულიყო აქამდე დააგვიანდა, ეტყობა ჯიპი შეხვდა ეხლა ღამე. აქამდე უნდა მოსულიყო რა, სადა. აჰ. დედა გაგიჟდები კაცო, არ ვიცი რა. ჩემი დალაგებული სახლი. გაჩერდი ახლა დავიგინები რომ ქურდია აქ ნამდვილად სახლში. გაჩერდი ერთი. გაჩერდი ეხლა ჩემ მე კაკ მე დავიგინები ახლავე რომ ქურდია სახლში თქო. მივაფრინდები პატარა საათებს საათში. ერთი წუთი. ბიჭო რას აკეთებ? სად მიდიხარ? აი, დაიჭირ ჩემაზე სად მიდიხარ? სად მიდიხარ? გადი, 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 გადი. მოგარჩო. კაცი აქ ვარ, რას მიდიხარ? გადი, მოდი აქ. შენა ხო აქ? სადა ხარ? სად გამექცევი ერთი წუთი გაჩერდი ახლა. ღამე შინაური არ იყოს, ჩემი გამიშკდება გული კიდე. შინაური თუ იქნა ამას. მოვაჭრი თავს ერთი წუთი ახლა. ერთი წუთი ვაჟ ბატონო. მოხანდე ნიღაბი ვინ ეგ? ერთი წუთი. ხმა არ გაიღო. ვინ არის? შეხედე ამას მეორე ნიღაბიცა აქვს ამ ახმარს. საცა შენ თუ გონია მე ვერ გიტყვი. გაიწიე გამოდი. არ მომეკარო, იცოდი, არა. მაგის დარტყმები რომ იყო აქამდე არ ამოიგებ დანა დააღდე. დანა დააღდე იცოდე შენ აბა ჩემ სიყვარულს გაფიცებ მიმიშ. გამოდი ახე დააღდე დანა. სიყვარულს გაფიცებ მიმიშ. სადა ხარ მაგის გამკეთებელი რო იყო შენ აქ რა გინდა? გამოდი აქეთ კაცო. ბიჭო, მოკალი? რა ხდება კაცო აქ გადავირევი? გაჯექი შენ რამ გადაგრიე? ეხლა შენ თუ ასეთი ჯგუფი იცოდი, სად იყავი აქამდე? ჩემთან რო ხარ დაჭყორებული. ეს სხვა ამბავია. აქ სხვა ამბავია, რაღაცა ერთი წუთი დამარეკინეთ ახლა ერთ ადგილას, ამის აქ სხვა რაღაცა სხვა ხელიურებია. ტროსი არა გამოვაბავ. Алло, алло, Шамиль, здравствуй, это Ჯული. Что здесь происходит? კაცო, არ უნდა იცოდეთ ვის სახლში შემო და ვიცი რო იცი შენც. კაცო, какая гулянка, Ჯული, რესტორან ალაზანი, перестрелки, насилие и так далее, там, да. და, რა ხდება, კაცო, არ უნდა იცოდეთ ვის სახლში შემოხვიდეთ? რაო? ხო. Хорошо, сейчас выезжаем, хорошо, хорошо. ვიღაცა დაუჭერიათ მანგოტის ტყეში. ეხლა წამოათრიე ეს ახვარი მაიმუნი, ესა სად არის ჩემი ავტომატი? წამოდი ეხლა წამოიყვანე, წამოათრიე. თუ შენ აპარატი შენ არ გაცნობინე, ეხლა მოგაჭურნახ და წამოათრიე ეს. წამოდი, წამოიყვანე. წამოიყვანე ეს რა ხედავ რატო მანგოტის ტყეში. დროზე მანქანა დაქოქე, კიდე დროზე.